მოგესალმებით. დღეს ჩვენ განვიხილავთ ერთ-ერთ სიტუაციურ ამოცანას. ჩვენ მოცემული გვაქვს A და B პუნქტები და D წრფე, რომელიც წარმოადგენს რკინიგზის ლიანდაგს. ჩვენი ამოცანაა ავაშენოთ სადგური რკინიგზის ლიანდაგზე ისეთ ადგილას, რომ A და B პუნქტებიდან სადგურამდე მანძილი უმოკლესი იყოს. ავიღოთ A წერტილის სიმეტრიული წერტილი D წრფის მიმართ და მიღებული A' წერტილი შევაერთოთ B წერტილთან. D წრფესთან გადაკვეთის D წერტილი შევაერთოთ A წერტილთან. აქედან გამომდინარეობს AD უდრის A'D-ს, ხოლო AD-ს პლუს DB არის უმოკლესი მანძილი A და B პუნქტებიდან სადგურამდე. მადლობა ყურადღებისთვის.